გამარჯობა მეგობრებო, დღეს დაგიბრუნდით საფეხბურთო ჩელენჯით და დღეს ჩვენი სტუმარი იქნება კორკოტა. სად არის? სად არის ეს კორკოტა? სალამი სიყვარულს ხალხს, ჩვენი სტუმარი არის ვანდერსარი. ვანდერსარი, რომლის ინსტაგრამის ამონაცნობა და გამოიწერეთ. მეგობრებო, გამოვიწეროთ არხი, დავალაიქოთ ვიდეო, გამოვიწეროთ. ეს ვიდეო აიყვანეთ 5000 ლაიქზე, ჩემი თხოვნა იქნება. ანუ 4500-ზე, აი ნახე. 4500-ზე? ნახე. კაი, 4500. თითი ნახე, 4.5 5 ვერ. 4500 ლაიქზე დავა. თუ ავედით 4500 ლაიქზე? პირველი შტანგა. კორკოტა საოცრებას ჩაიდეს. გამოიწერეთ ხიდეშას არხი მეგობრებო. გამოიწერეთ ხიდეშას არხი. გამოიწერეთ ხიდეშას არხი მეგობრებო. გამოიწერეთ ხიდეშას არხი. პირველი რა იყოს? აი შენ დაიწყე. შენ ანუ კროსბარ ჩელენჯი ძმაო. აი ვანდერ, მოდი მანამდე გახურდი. ჯეირანი ორამდე და წაგებულმა დაიწყოს, მოდი. ჯეირანი, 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 ჯეირანი. ეს ერთი ერთი. აა ვიწყებ? აა კაი, შენ დაიწყე რა ხიდეშ დამიწყე. კაი, დაიწყე, მიდი. კაი, ჩემი გამჭვირებია, თითი როგორ მაქვს, დაიწყე, მოდი. მეგობრებო, ნერვიულობს. კაი, დავიწყე. საფეხბურთო ჩელენჯზე არ პირველად ვარ ძმაო, პირველად ვარ. კაი, მიდი დაიწყე. ეს 1-დან 0. ეს 2-დან 0. ვა! აა. ვა! 4-დან 2 და 4-დან 2. Not bad, not bad. 5-დან 2. ცუდი არ არის რა. ხიდეშა დახურავს ეხა 5-დან 4-ს გაარტყამს. გავამხნევოთ მეგობრებო ხიდეშა, გამოვიწეროთ ხიდეშას არხი ძალიან მონდომებულია. 5-დან 2 გაიტანე, ხო? ანუ 2 გაარტყე უფრო სწორად. კაი. დავაი ხიდეშ. ხელი უნდა გავითმო რა. დავაი ხიდეშ. ე. ეს ამას უეჭველი გაარტყამს. არა არის, აი ძალიან ცოტა დაგაკლდა ხიდეშ. რა მჭირს თო? ჩვენ ეგრე ვშე. დავაგე, ამას აღარ აქვს, აზრი, მაგრამ ჰაი დავა. მეგობრებო, დავმარცხდი 1-0, შენ ვარჯიშობდი მგონი. ო, დავდიოდი. შემდეგი ჩელენჯი იქნება მეკარე გვიგდებს ბურთს და ერთი შეხებით დარტყმა იქნება, ორი შეხებით და სამი შეხებით, ანუ სამჯერ დავარტყავ. გამოიწერეთ ხიდეშის არხი. და დაალაიქეთ ვიდეო. მიდი ვანდერ. წავიდა, წავიდა. ერთიანს ვარტყავ. აჰა, კაი. ვაიმე! ვაიმე! ეს ბიჭი გააცანით მსოფლიოს! ეს ბიჭი წაიყვანეთ. ეხა ორი. სააღო ხიდეშ მე აღარ მინდა ძმაო. ვაიმე! აუ რეებს. ერთი, ორი. დავაი. ე. ვანდერ ბრავო! 1-დან 0. ეხა ორი შეხო წინ რა შეხვიდე ძალიან. ოპა. ბრავო ვანდერ, ვანდერ ქუსლებზე იხტუნავე ვანდერ. ვანდერ ხო არ გეტკინა? აა, ვერ დავარტყე. ცი! ვანდერ ბრავო! ანგარიში 1-1 ძალიან დაიძა პირველი მოგაგებინე რომ ცოტა სტიმული მომიცე. მეგობრებო, რა იყოს მესამე ჩელენჯი? კამათელს რო აგორებთ ხოლმე ბიჭები ეგ? კამათელი იყოს მესამე? კაი, მოდი იყოს კამათელი იყოს მესამე ჩელენჯი და გამოიწერეთ არხი, როგორც ჩემი არხი, ასევე კორკოტას და კალაკოლჩიკით ჩაურთეთ ხიდეშას. ვანდერას ინსტაგრამი ამონაცვლება აუცილებლად. აუცილებლად, მეგობრებო, აუცილებლად. მოდი დავიწყოთ, კამათელი იყოს. მეგობრებო, კორკოტას საყვარელი ჩელენჯი, როგორც ეხლა გამოგვიტყდა. მოდი სამ-სამი დავარტყათ. ექვსი რა არის? ო! კორკოტინიო! 1-0. მოდი ეხლა შენ დაარტყე. დავაი, ოთხიანი მინდა, კაროჩე. ხუთიანი, ესეც კაია. მოდი. არა! ცოტა დამაკლდა. ვანდერ, კაი ეს რანაირად. ბიჭო, ბურთის ბრალია რა. ანგარიში 1-1. და გაგორდება ერთიანი, უყურე? ერთიანი მინდა მეც. ვანდერ, ეს აიღე რა. საღოლ ვანდერ! ხირა მაგრა. მოდი გააგორე, მოდი გააგორე. ოპა, აი ხო გითხარი ოთხი მინდა მეთქი. კამათელია. აი კამათელი ბიჭო! ვანდერ, კაი რა შენ. რა უნდა გაიტანა რა უყო კამათელით გაიტანა. ეხლა თუ ვერ გავიტანე ვაგებ. დავაი მეთი. აჰა, ერთი, იმედია ეხლა მაინც. აი შენ რა გითხარი? ბიჭო, დავმარცხდი ამაშიც თო. მეგობრებო, ვანდერამ გამყიდა. ანგარიში არის 2-1. მოდი შემდეგი რა იყოს, კორკოც, მოდი მაშინ შენ მინდა რომ კომფორტულად იქნე. მოდი ცოტა გავხურდეთ, ცოტა ცალკა რა იყოს. მოდი სამამდე იყოს ცალკა და სამამდე. მაღაზიაში გავაკეთებ ვანდერ ხიდეშას პრომო კოდს 20%-იან ფასდაკლებას ჩემთან კორნერში. ვა. ხიდეშა ამას ალბათ არ ჩამისვამს, იმიტომ მაღაზია ის გახსნას აპირებ. ჩამისვამ. ჩაგისვამს, ძმაო, რა. შენ ეგრე ფიქრობ, ესე იგი შენ არხზე რომ მოვიდე და მაღაზია რომ ექნება, ეგრე ჩასვამ. არა ძმაო, მე ჩაუსვამ. აბა მიდით მაშინ და ხიდეშას პრომო კოდით 20%-ს აკეთებ? კი ძმაო. აკეთებს ადამიანი და მიდით. ანგარიში არის 2-1, ვმარცხდები. ბიჭო, ცალკა რა თუ მოვიგე მთავრდება? მთავრდება 3-1. მეგობრებო, როგორც იცით, გვაქვს გათამაშება TikTok-ზე. კორკოტას ხელის მოწერით, ჩემი ხელის მოწერით, ვანდერას ხელის მოწერით გათამაშდება ბურთი, როგორც TikTok-ზე თამაშდება რაღაც ედიტებზე, რაღაც პრიზები, ასევე გავათამაშებთ ბურთს. მოდი მოვაწერე ხელი, მერე მეც მოვაწერ და ვანდერ, მოდი შენც მოვაწერე. 14-საც მივაწერ ძმაო, აგერ. აჰა, ესე დავწერ მე. აჰა, ვანდერ. ვა, ვანდერა, ნახე რა მოაწერ. მეგობრებო, TikTok ედიტების ჩვენს რჩეულს გადაეცემა ეს ბურთი კორკოტას ხელის მოწერით. და ხიდეშას ხელის მოწერით და ვანდერას ხელის მოწერით. ძალიან გთხოვთ იაქტიურეთ, რომ თქვენ გადმოგცეთ. კაი, მიდით აბა. სამამდეა. რამდენი ხანია არ მithამაშია? შენ იგროკი ხარ. აუ, მაგრასრია. ძალიან. არა ხიდეშა იმენა ყომარ. ანუ გადატანა იყოს თავისუფალი, აღარ გავიკიდოთ. ეხა შენ იწყებ რა. აუ, მე უკვე დავიღალე, სო. ბრავო, ვანდერ. მაგარია იქ, ხო. საო. 1-0. ანგარიში 1-0, მაგრამ მაგრა დავიღალე. ვა, ე ბიჭო, რა გახდა? მე ისევ კროსბარში ვარ. ვაიმე რა მაგარი აიღეს თაღო. ბიჭები დაგვიღალნენ, ბიჭები. მომე ვანდე. დავიჭირე. მო. არა! ე, დამერტყა რა. ფუ! ეხა დავნელდები. აუ, დაიბრე. ფიქრია ყოფილა. თუდად ვარ ფიზიკურად და რა გავაკეთო? ბოლიამდე შეჩემა. ბოლი არა, დუბლი ოკა გაცვია და აგივა ბოლი რა ნახ. სად მიგაქვს დაიღლები ძმაო მიღა და იქ ეს სტადიონზე გადა. აქ მოგუდული ხარ, ისო რა უნდა გააკეთო, აი. მეგობრებო, 2-0 გინდათ რომ გავხადოთ? გინდა? ვაიმე! საღო ვანდე. ესე უნდა დატანჯო ბიჭები. ვანდერა მოწოდების სიმაღლეზეა როგორც ყოველთვის. მეგობრებო, დააფასეთ და გამოიწერეთ არხი და ალაიქეთ ვიდეო. ვანდერ! ვანდერ, ჩემ რაღაც არა ხარ მომზადებული რაღაც. საღო ბიჭებს. 2-0, თუ გინდა დამნებდი, გინდა მიყვარს რომ ნებდები, მაგრამ არ დანებდე, კორკოტ, არასდროს დანებდე, კორკოტ. მე არასდროს არ ვნებდები შეჩემა. კორკოტ არასდროს დანებდე, კორკოტ 2-0. კორკოტაში ცხოველმა გაიღვიძა, არ დანებდე. მოგუდა, მოვედი. და გამოიწერეთ კიდე ესა. ვაიმე, სად იდექი? სად იდექი, როგორ ვერ შევაგდე? შენ თავს ატყობ რას? მომგვად. შევაგდებ და ვაიმე! კაი რა, ძალიან სრია. ბედის ირონიაა აი მე. ვანდერ! ვანდერ ტო! ეხა ჩაწოლა მივიდოდა და წავიდოდი, აი გავიდოდი, აი. ცოტა დალნიში გავუშვი ეგეც ვერ 30 ლიტრი ბენზინი ჩაგიზრდა. რა კაცია? ბიჭო გაზეა ჩემი მაქანა. გაზზე? აი ეს სალი არ ჩაგიზრდა. ვამოს! ხიდეშა ძალიან ძლიერია. 2-2 ძალიან დავიხარე. ხიდეშას არხი გამოიწერეთ მეგობრებო, 3-0 მომიგო. სამი არხი გააკეთეთ და სამით გამოიწერეთ. 2-2-ია და პენლებმა გადაწყვიტოს. დავაი იმით. შენ პენლებში ძლიერი ხარ. მეგობრებო, გადავწყვეტი. ხიდეშას არხი გამოიწერეთ მეგობრებო. 50,000 გამოწერა და ძალიან ცოტა აკლია და გამოიწერეთ. მეგობრებო, აქ უკვე იაზუბას აქვს ადგილი. მოდი პენლებმა გადაწყვიტოს. მოდი დავაი გადაწყვიტოს. 3-3 დავარტყათ. დაიწყე თუ დავიწყო? დაიწყე, მიდი შენ დაიწყე. ოპა! და იმენად და მე ფეხებში ძალა აღარა მაქვს ძმო. ვანდერ, მიდი რა, ჩემი გიჟი კაცი ხო ხარ, მიდი რა. ვანდერ, მარცხნივ გირტყავ. ბრავო ვანდერ. ჰა ჰა. ოპა! და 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 რა რა კორკო და რა რა რა. აუ, გახვრიტა. რა ვანდერ ეს აიღე და უგებ. დრაკონი ვინ გააღვიძა? ხიდეშა ვინ გააღვიძა? ეს თუ გავიტანე ვიგებ? მე როცა ვდებ ბურთს, იქ გოლი ვეღარ გადის. ვენდო ცოტნე? ვენდო? აი ეს აიღე ყველაფერს იტყობ და გაზს იმენა მეგისხა. ვანდერას არა, შენ გაზს კი არ ვისხავ, შენ შეცდი. ვანდერას ბენზინზე ყავს. ვანდერ გეხვეწები. ტან ტან დაველოდე რა. ღირსეული გამარჯვება ჩემს ძმას. მართლა გამისწორდა? ვანდერ ჯიგარი ხარ. მადლობა ვანდერ მადლობა ბიჭებო. ბრძოლაში. მადლობა მოწვევისთვის. ძალიან მესიამოვნა, კაი თამაში იყო, კაი ოფლი გამოვიდა. მადლობა ბიჭებს. ჯიგარი ბიჭები არიან, პატიოსანი ბიჭები არიან, გულიანი ბიჭები არიან და დაგვიწერონ კომენტარებში თუ მინდა მოვიყვანო. კომენტარებში ზურა მოიწვიონ და გამოიწერონ. კარგია, კარგია. მადლობა კიდე ჩემი ძმა ხარ, ხო იცი? ჩემი ძმა ხარ, აბა რა, კორკო. გულშემატკივრობ, ჩემი YouTube ლიგაზე შევხვდებით, ხო? YouTube ლიგაზე შევხვდებით, მანდ უკვე ფორმაში ვიქნები. ან არ ვიქნები. ჩვენ. არ ვიცი შენ. მეგობრებო, დაგვიწერეთ კომენტარებში თუ ვინ გინდათ რომ მოვიწვიოთ, ძალიან გთხოვთ არხი გამოვიწეროთ, კორკოტას არხიც გამოვიწეროთ. ეს თარიღი დაიმახსოვრეთ და რამდენ ხანში შევალ 200,000 გამომწერზე. 200,000 გამომწერზე რა გინდა რომ გაჩვენო? რავი, შენ რა ჩათვლი, აი შენ აი ისეც რომ აი გაიღო ეგეთ. აი სიურპრიზ, აი კითხვის ნიშნად დავტოვოთ, აი. დაგვიკომენტარეთ თუ ვინ გინდა რომ მოვიწვიოთ, გამოიწერეთ არხი და.